მოგესალმებით ჩემო მეგობრებო, ტაროს არხის სტუმრებო, ტაროს არხის გამომწერებო. ჩვენ ვიმყოფებით ტაროს არხზე, მე და თქვენ და თქვენთვის გაიშლება სალვადორ დალის ტარო. აი ესეთი ულამაზესი, ძალიან საინტერესო, ძალიან ინფორმატიული, აი ეს ტარო გაიშლება ასე თემაზე. მიგვიყვანთ ეს გზად აზრამდე. მე ამ თემაზე ჩაწერილი მაქვს კიდევ ერთი ვიდეო. ნუ რა თქმა უნდა, მაშინ ახლა სხვა ინფორმაცია მოვიდა. და ვნახოთ აბა დღეს რა ინფორმაცია ამოვა თქვენთან მიმართებაში. მიმდინარეობს საჯარო გაშლა ასე თემაზე. მიგიყვანთ ეს გზა, ეს კურსი, ეს პალასა, რა გზაზედაც თქვენ გახართ. მიგიყვანთ ეს გზა ტაძრამდე. ვნახოთ. ტაძარში იგულისხმება როიტყვენ გამონათება, აი როგორც გვირაბის ბოლოს არის სინათლე, დამშვიდება, დაწყნარება, ხო? Ai ზოგადად გაცნობიერება, საკუთარი თავის შეცნობა, მენტალურად გაზარდა, სულიერად გაზარდა ადამიანის. Ტაძარი ხომ ასოცირდება ღვთის სახლია, ხო, ტაძარი. და ეს არის ჩვენი სულის სახლი, სულიერების სახლი. და მიგიყვანთ ეს გზა ტაძრამდე. ვნახოთ აბა. ვნახოთ, რა გზას გადიხართ თქვენ. მე მგონი ამ შემთხვევაში საჭიროა ჯერ ამით დავიწყოთ წრიული ტაროთი. ვნახოთ, როგორ ხედავს იმ კურსს იმ გზას, რომელ გზასაც გადიხართ თქვენ. Დარჩით ვიდეოს ბოლომდე, მიყურეთ, მისმინეთ, მომყევით. Შეიძლება თქვენი ყოთ ის ადამიანი, ვიზედაც რეზონირდება ეს ინფორმაცია. ნახოთ. რა გზას გადიხართ, აბა ნახოთ ერთი როგორ ხედავთ თქვენ. ეს რა არის? მინახულვა. აჰა, ნახეთ. Გამოწვევა სამყაროდან. Სამყაროდან არის ესეთი გამოწვევა, შემოკარგებო, რომ გაწონა სწორდით, ჰარმონიზაცია შეინარჩუნეთ, ნუ იქნებით ძალიან გზნობიარე, ემოციური, ადვილად ნუ წამოეგებით ენერგეტიკული განქარების ანკესზე, ანუ დემონების ანკესზე, გამღიზიანებლების ანკესზე. ხო, სიმშვიდე შეინარჩუნეთ და გარდა ამისა ნახეთ, მფარველი ანგელოზის ფრთებქვეშ იმყოფებით. დიდი მფარველობა გაქვთ თქვენ. Როგორ ხედავს აი ამ ეგრეთ წოდებულ გზას, პალასას თქვენთან მიმართებაში, საით მიდის, რა მოდის ამ გზაზე, რა შეგხვდებათ ამ გზაზე და რა წავიდა უკვე წარსულში. Ვნახოთ. Ჯერ მოდით წარსულზე შევეკითხოთ რა წავიდა. Აი თქვენ აქეთ გამოგწევთ და წარსული იყოს აქეთ, მომავალი იყოს აქეთ. Აი მომავალი იყოს აქეთ. Ნახოთ აბა შევეკითხოთ ერთი წარსულში რა გადავიდა. Წარსულში რა გადავიდა, ნახოთ ერთი. ეს ვინ არის? აჰა, წარსულისკენ არის გადახრილი ნახეთ. Აი ეს პიროვნება, რომლისგანაც ნახოთ აბა, რომლისგანაც რაღაც თითქოს ეს პიროვნება ჩანს რაღაც ძალიან ისეთი პატივმოყვარე მკაცრი, საკუთარი სიტყვის პატრონი, პრინციპული. აჰა, გასაგებია უკვე. Ვიღაცის ინფორმაციას მაწვდის ახლა. Ამ პიროვნებასთან თქვენ შეგხვდათ აი ეს. Ну, ეს ასოცირდება, ეს არის კოშკი, ცნობილი კოშკი, ახლა ვინც იცის ცოტა ტარო, ვისაც გაეგება, ეს არის კოშკი, რომელიც არის ნგრევა, რღვევა, დაანგრევა ოჯახის. Dashla, gashoreba, განქორწინება და ასე შემდეგ. Წარსულში მოიაზრება, წარსული მოიაზრება, აი ასეთნაირად თქვენი წარსული. და რა თქმა უნდა, ეს სულის ტკივილთან არის დაკავშირებული. ახლა ვნახოთ ახლა მომავალი. Მომავალი რასთან ასოცირდება და რა მოდის თქვენკენ მომავლიდან. Რა მოდის თქვენკენ მომავლიდან. Ცხოვრება გრძელდება. არ უნდა შეგაშინოთ განსაცდელმა. Პირიქით, მადლობა უნდა უთხრათ სამყაროს, თითოეული ჩვენი განსაცდელი არის ჩვენი სულიერი განვითარებისთვის, ჩვენი მენტალური განვითარებისთვის და მადლობა უნდა უთხრათ სამყაროს, რომ ვართ ისევ და გრძელდება ჩვენთვის ცხოვრება. ვნახოთ მომავლიდან რა მოდის თქვენთვის. მომავლიდან რა მოდის? გინდათ გაჩვენოთ? აი აქ დავდენახეთ. არ გეგონოთ რომ შევცვალე ან რაღაც სხვა რამე გავდე. Არა, აი აქ არის. ესე იგი ნახეთ, თითოეული, აი წრიული ტარო ხომ იცით როგორ ხდება. Წრიული ტარო ეს არის სხვადასხვა სექტორებია აქ. Აი თქვენი მომავლიდან მოდის აი ეს. Ai se, mova, giaxlovdebat baktiurat, giaxlovdebat და მოვიდა, ხო? ეს არის დაბალ არკანებში ყველაზე მაღალი არკანი, 10-იანის მონეტები. ნახეთ ახლა რას ნიშნავს ეს? ეს ასოცირდება დაოჯახებასთან, უძრავი ქონების შეძენასთან, დიდ წარმატებასთან, სურვილის ასრულებასთან, მრავალმხრივ ბედნიერებასთან, მაგრამ ამავე დროს უნდა გაითვალისწინოთ, რომ წყალქვეშა დინებებიც ისეთივე არის და შეიძლება გაურმაგებულიც, ვიდრე წარმატება. ამიტომ აი ეს დიდი ბედნიერება არ უნდა აგივარდეთ თავში, უნდა გაწონასწორდეთ, სამყაროს მადლობა უნდა უთხრათ და გაითვალისწინოთ, რომ იქვე ზინავს ეშმაკს, ანუ წყალქვეშა დინებებს, ხო, ენერგეტიკულ ხანქარებს. იქ შურიანი, ბოღმიანი ადამიანები შეიძლება გამოჩნდნენ, რომლებიც, ასე ვთქვათ, შეიძლება ეცადონ მოწამლონ ეს თქვენი ბედნიერება, ეს თქვენი სიტუაცია. ამიტომ მოვა ეს ბედნიერება ძალიან ცოტა ისაუბრეთ. საერთოდ არ ილაპარაკოთ ამ ბედნიერებას. ეს არის თქვენი საკუთარი ბედნიერება და უნდა გაუფრთხილდეთ. შეინარჩუნოთ. აი ეს მოდის თქვენთვის მომავლიდან. ეხლა ჩვენ ვნახოთ, ეს კიდევ არ არის ტაძარი. ეს არ არის ტაძარი, ეს არის მატერიალური კეთილდღეობა და არა სულიერი კეთილდღეობა. გესმით? ეს არის მატერიალური მიწიერი კეთილდღეობა. ვნახოთ ეხლა ჩვენ გვაინტერესებს, მიგიყვანთ თუ არა ეს გზა ტაძრამდე. ეს არის მხოლოდ გამოცდა. თქვენი სულის გამოცდა, როგორ ჩააბარებთ აი ამ გამოცდას. ეს არის დიდი წარმატება, კიდევ გიმეორებთ. შეიძლება თქვენი სული გატეხოს და ძალიან იცით სიხარბეში გადახვიდეთ. აი სწორედ აი აქ არის გამოცდა, გამოცდის აი ეს მნიშვნელოვანება, სამყაროს მიერ ჩადებული გამოცდის მნიშვნელოვანება. როგორ გამოცდით, როგორ გადაიტანთ თქვენ აი ამ რყევებს, წარმატების აი ამ ხელა უზარმაზარ რყევებს. აბა ვნახოთ. Შემდეგ შევეკითხოთ, ეხლა უკვე უნდა გადავიდე მე სალვადორ დალიზე. გადავიდეთ სალვადორ დალიზე და აქვე ვეკითხები ეხლა. აი ამ წარმატების არგანზე ვეკითხები. იმიტომ რომ ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი არგანი, შემოკარგებო, ვინაიდან გარდამტეხი, აი შეიძლება აქედან მოხდეს თქვენი ცხოვრების, ასე ვთქვათ, ტრანსფორმაცია, ან იქით, ან აქეთ. აბა შევეკითხოთ. Როგორ მიიღებთ თქვენ ამ დიდ წარმატებას, დიდ ბედნიერებას სამყაროდან, რანაირად მიიღებთ, ნახოთ, შევეკითხოთ. ცოტა არ იყოს დაიბნევით. ცოტა არ იყოს დაიბნევით და აი ამიტომ არ მინდა მე პირადად რომ ლატარიაში ჯეკპოტზე ვითამაშო. Ამიტომ არ მინდა, იმიტომ რომ შეიძლება ჯეკპოტმა მე თავბრუდ აი დამაბნიოს რა, დამაბნიოს ამ ბედნიერებამ, დამათროს. ცოტა არ იყოს დათრობა ჩანს აქ თქვენ ამ ბედნიერებით თრობაში იქნებით რაღაცა პერიოდი. აბა ვნახოთ ერთი როგორ განვითარდება მოვლენები. როგორ განვითარდება. აქ ჩანხართ კიდევ პირადი საკითხებიც ამოვიდა რაღაცა ესეთნაირად. ეს გაშლა ეკუთვნის ორცალბატონებს, ასევე მამაკაცებს. მამაკაცებისთვის ჩანს აქ დიდ გრძნობაში ყოფნა. კი ბატონო, აქ არის ესეთი წვილის ურთიერთობა, რომანტიკული ურთიერთობა, რომელიც ცოტა არ იყოს ტოქსიური იქნება. მოდით, აქ გავჩერდები კარგით, რომ არ გამოვიციოთ თქვენი დაპროგრამება. მიმდინარეობს საჯარო გაშლა. თქვენ თვითონ შეხედავთ, რა იქნება, როგორ იქნება, მაგრამ დიდი ბედნიერება, რომ მოდის თქვენკენ, ეს ფაქტია და გამოჩნდა აქ. აი, როგორ გამოიყენებთ ამ ბედნიერებას, ეს უკვე თქვენზეა დამოკიდებული. გაწონასწორდით და ყველაფერი კარგად იქნება. ხო, ნუ გრძნობები გამოჩნდა აქ, გრძნობები, რომანტიკული პირადი ურთიერთობა და ასე შემდეგ. მოდით ვნახოთ ახლა კარიერა, ფინანსები, ბიზნესი, როგორ ჩანს მომავალში, ამ ფონზე, თქვენი მიზნების მიღწევა, როგორ ჩანს. თქვენი მიზნების მიღწევა ამ დიდი ბედნიერების ფონზე. ძალიან კარგი ინფორმაცია მოდის. თქვენ ხართ სამყაროს საყვარელი შვილი. იმიტომაც გიგზავნით აი ასეთ განსაცდელს, ასეთ გაკვეთილებს, რომ აბა როგორ გამოცდის ეს ადამიანი. როგორ გამოცდის? რაც შეეხება პირად ურთიერთობას, არ ვიცი, აი აქ რაღაცა სისუსტეს იჩენთ, პირად ურთიერთობასთან დაკავშირებით დიდი გზნობები ჩანს თქვენთან. Didze didi grzნობები, didi grzნობები და დიდი სიყვარული და შეიძლება ითქვას ეს არის ძალიან ისეთი დემონური, აი ნახეთ. Თქვენ ეს გრძნობები და დემონი. Ну, დემონი როგორ ახლა მართლა კუდიანი და ბეწვებიანი კი არ არის ეს. Უბრალოდ ენერგეტიკული კანკარაა, რომელიც მოახდენს თქვენს ანკესზე წამოგებას, გესმით? Ძალიან დიდი სიყვარულიც ეს არის დემონი. Ძალიან დიდი სიყვარული ალკოჰოლიზმზე დამოკიდებული ესეც არის დემონი. Ნარკომანია არის დემონი. Ყველაფერი გადაჭარბებული, ეს არის დემონური. Ყველაფერი გადაჭარბებული. Ესე იგი თქვენ გმართავთ რაღაც. Რა მნიშვნელობა აქვს ამას? Ზოგს ალკოჰოლი მართავს, ზოგს ნარკოტიკი მართავს, ზოგს ქალი მართავს, ზოგსაც კაცი მართავს. Ყველაფერი ეს დაკავშირებულია გრძნობებთან, ხო და ენერგიებთან. არ უნდა იყოთ ხახნო დამოკიდებული. Არაფერზე არ უნდა იყოთ დამოკიდებული. Უნდა იყოთ თავისუფალი. Გიყვართ ვიღაცა? Ძალიან არ შეიყვაროთ, თავით არ გადაეშვათ ამ სიყვარულში. Დაიტოვეთ რაღაცა სამოძრაო სივრცე თავში. Უნდა შეგეძლოთ ლოგიკურად აზროვნება. Კი არ უნდა დაიბმავოთ თვალები და კი არ უნდა დაიყუროთ ყურები. Უნდა შეგეძლოთ დანახვა მინუსების, პლუსების, ყველაფრის. Ai ეს არის თავისუფალი ადამიანი, სამყაროს უყარს ზომიერება. Მოდით ვნახოთ აბა ეს გზა. Ტაძარის არ არის ბოლო-ბოლო ვნახოთ. ხომარ გამოგრჩათ რამე პერსპექტივა, ხომარ გაუშვით ხელიდან აბა ვნახოთ. Სად არის ტაძარი? Გზა, რომელიც მიგიყვანთ ტაძრამდე. Სად არის? Მაინც ეს ტაძარი აბა ვნახოთ. Ერთი იქნებ მომავალშია. Იქნებ მომავლიდან მოდის ეს ტაძარი, ვნახოთ. Სად არის თქვენთვის ტაძარი? Სად არის თქვენთვის ტაძარი? Იცით მე მინდა გითხრათ რომ წარსულში უფრო სულიერი იყავთ, მენტალურად უფრო იყავით, მენტალურად დაინტერესებული, მენტალურად განვითარებული. Აი ნახეთ, აქ ამოვიდა ეს სიტუაცია, პიროვნება რომელსაც უყვარდა ფიქრი, რომელსაც უყვარდა საკუთარი თავის შეცნობა, მაგრამ რაღაცა განსაცდელმა თითქოს თქვენ უფრო გაგაციათ, იცით და ძალიან ხშირად ხდება რომ ადამიანები ამბობენ რომ ღმერთი რომ არსებობდეს ეს ხომ არ მოხდებოდა. Ღმერთი რომ არსებობდეს ეს ხომ არ გადამხდებოდა. Აი სწორედ იმიტომაც გადაგხდათ რომ ღმერთი არსებობს, სამყარო არსებობს და თქვენ გაკვირდებათ შემოგარგებო. Ამა თუ იმ განსაცდელის გამო არ ნიშნავს რომ თქვენ ღმერთს და სამყაროს უზენაეს ძალებს ხაზი გადაუსვათ. Არა და არა. Პირიქით მადლობა უნდა უთხრათ რომ გადარჩით მშვიდობიანად რომ არ მოხდა ცუდია, მაგრამ იქნებ კარგიც არის თქვენთვის, ხო? Იქნებ რაღაც უარეს გადაგარჩინათ, ეს არ გიფიქრიათ? Ამიტომ ასე უნდა მიუდგეთ ყოველ საკითხს, რომელიც არ გამოვიდა ისე როგორც ბოდიში და თქვენ გინდათ. Ხვდით ვნახოთ აბა. Თქვენი სულიერება დღეს. Თქვენი სულიერება, ამოვარდა ეს კარტები. Თქვენი სულიერება დღეს როგორ ჩანს, ნახოთ. Თქვენი სულიერება დღეს როგორ ჩანს დღევანდელი დღისთვის აბა ნახოთ თქვენი სულიერება ის ამოვიდა აი აქ რუტინული სამუშაო ჩანს შეიძლება ითქვას იხარჯებით აი ამ სამუშაოში და აგრეთვე გამოჩნდა კვერთხების დედოფალი ეს არის მისტიური ქალბატონი ქალბატონებისთვის მისტიური ქალბატონი ძალიან ჭკვიანი ძალიან დიპლომატი, აგრეთვე ტელეპათიურად განვითარებული, წარმატებული, რაღაცა პედესტალზე დგას და კიდევ მეტი წარმატებაც რო ექნება, აი ასეთი. Ვნახოთ სულიერება სად არის ტაძარი ამ ადამიანისთვის, რომ დამშვიდდეს სული, აბა ვნახოთ. Თქვენი პირადი საკითხები, იცით, აი შეიძლება თქოს ყირაზია. ყირაზე, ამ ეტაპზე, აი ამ პერიოდში ასეთი ამდაგვარი რომანტიკული ურთიერთობა მაინცდამაინც არ ჩანს. Აი ნახეთ, ეს ამოვიდა იმის მაგალითად რომ ასე ყოფილიყო, ამოვიდა ასე. Გესმით? Რაღაცა პერიოდი თქვენ იქნებით აი მარტო, მაგრამ თლიანად აი ამ პერიოდს მოახმართ თქვენს კარიერულ წარმატებას. და მაინც სად არის ტაძარი? მე მაინტერესებს, სად არის ტაძარი? ეს გზა მიგიყვანთ ტაძრამდე? Რამდენად შორს არის, ან რამდენად ახლოს არის, ან იქნებ წარსულში დარჩა სულაც. ვნახოთ სად არის თქვენი ტაძარი. ძალიან საინტერესოა. უკვე დაწყებულია ის გზა, როცა თქვენ აი ძალიან მალე გამოჩნდება გამოვიდა ქურუმი ქალი, რომელიც აცნობიერებს, რომელიც არის სულიერების გზაზე შემდგარი. ვნახოთ, თანაც სწორ პოზიციაში. თქვენ გელოდებათ დიდი ბედნიერება. Რის მერე იცით, როცა გააცნობიერებთ ყველაფერს, როცა მოახდენთ გადაფასებებს, თუ რატო გააკეთეთ ეს, რისთვის გააკეთეთ ეს, რისთვის მოხდა ეს ყველაფერი და ასე შემდეგ. და ამ ყველაფრის შემდეგ, როცა თქვენ გააცნობიერებთ და როცა სულიერად ცოტა ისე დამშვიდდებით და გაწონას სწორდებით, მერე დადგება აი ეს პერიოდიც, რომ თქვენს გვერდით აღმოჩნდება ეს პიროვნება, ეს არის შესანიშნავი მამაკაცი, შესანიშნავი მეუღლე, შესანიშნავი მამა შვილებისა. თქვენს გვერდით დგას მონეტების მეფე. აი ესეთი მომავალი გელოდებათ შემოკარგებო და ალბათ ეს გზა მართლაც მიგიყვანთ თქვენ ტაძრამდე, ჯვრისწერამდე და ბედნიერებამდე. მინდა გისურვოთ ბედნიერება, წარმატება, ღვთისშეწევნა ქონოდეთ და სულ ასეთ ბედნიერ გზაზე გევლოთ. რაც შეეხება პერსონალურად გაშლილ მანამდე გამოხატეთ თქვენი მადლიერება ვიდეოს ქვემოთ დალაიქეთ. ეს დალაიქება უმნიშვნელოვანესია თქვენთვის, როცა ასეთი კარგი ინფორმაცია მოდის ჩემთვის, როგორც სამოტივაციო და ტაროს არხის წარმატება განვითარებისთვის. ვისაც პერსონალურად მოგესურვებათ ტაროს გაშლა, შეგიძლიათ დამირეკოთ, დამიმესიჯოთ, დავდგათ როს საათი და თქვენთვის გავშალოთ ტარო თქვენსავე შეკითხვებზე, თქვენივე ჩართულობით. ჩემი ტელეფონის ნომერია 599 577 343. ვიმეორებ, 599 577 343. დამირეკეთ, დამიმესიჯეთ, დავთქვათ როს საათი და თქვენთვის გავშალოთ ტარო თქვენსავე შეკითხვებზე, თქვენივე ჩართულობით. მინდა გისურვოთ ჯანმრთელობა, ბედნიერება, კარგად ყოფნა და ღვთისშეწევნა გქონოდეთ. მომავალ შეხვედრამდე.